თბილისის 1918 საჯარო სკოლიდან გათავისუფლებული 14 პედაგოგი განათლების მინისტრ დიმიტრი შაშკინს სამსახურში აღდგენას თხოვს. წერილობითი თხოვნით პედაგოგებმა სამინისტროს დღეს მიმართეს. როგორც ჟურნალისტებთან საუბრისას სკოლიდან დათხოვებმა მასწავლებლებმა განაცხადეს, ახალმა დირექტორმა სოფო სალობუამ ყოველგვარი ახსნა განმარტების გარეშე გაათავისუფლა ისინი სამსახურიდან. საუბარია უკანონო დანიშნულ დირექტორის მოვალეობის შემსრულებელზე, ქალბატონ სოფო სუბალუაზე, თუ რა ვიცი, გვარი არ მახსოვს. 182 სკოლის დირექტორია, რომელიც იყო მანდატური ერთი წლის, კი ბატონო, და შესაბამისად ეს ამ ქალბატონმა დაითხოვა უსაფუძვლოდ გაუფრთხილებლობის გარეშე პედაგოგები, 14 პედაგოგი სკოლიდან. ჩვენ მივმართეთ ბატონ დიმიტრი შაშკინს, რამე თუ განიხილა ეს საკითხი. წინააღმდეგ შემთხვევაში რა სასამართლოს მივმართავთ, ისაც და ასე და 17 რიცხვის თვის, რამე თუ ეწურებათ ამ ქალბატონებს 17 რიცხვში, 17 თებერვალს, ასე ვთქვათ, გასაჩივრების ვადა. კლასები შეიკვეცა, განაყოფები აღარ არის, მე თქვენზე ბევრი ვიფიქრე, მაგრამ არავით არის საათები მე სხვა არ მაქვს და თქვენ განთავისუფლებული ხართ. როცა შევეკამათე ძალიან, ნუ მე ასე მსურდა და დაამთავრა ამითი საუბარი.